20-ზე და დაიწყება დღევანდელი საინტერესო შეხვედრაც. 21 ტური გუშინ ორი დღის უკან სამი გაიმართა ორი შეხვედრა, კესეუ კავკასია თესეუ 78-86 და ბათუმი ივერიონი 115. ბენქსი სამიანზე პერიმეტრზე მარტო დატოვეს, ყორსნა ვერ ჩააგდო. ბურთი საბოლოოდ ჯონსს მიუვიდა, ჰილი და ამის გამჩერებელი არავინ. ასევე ტომას ჰქონდა 38 ქულა, რითიც გააუმჯობესა თომას მურის მაჩვენებელი 37 ქულიანი აქ ჰილი მარგვეთის შემადგენლობაში. აქ ვერ აგდებს ბიუქენენი, თუმცა ხსნის ისიანი, შემდეგ მატისის სამქულიანი, ეს კარგი ჩანაფიქრი. სამწამიან ზონაში, მაგრამ კარგად ითამაშა ბიუქენენმა დაცვაში, დაატოვებინა ბურთი, თვითონვე გადაწყვიტა შეტევის და უჭირს ეს. კიდე ერთხელ დაადასტურა მან 11 ქულა უკვე მის ანგარიშზე, სტუმართა შეტევა. პატაშური ფარქვეშ გაათანაბრა კიდე. ჰილი ვერ ჩააგდო, იბრძვის გვალია, იბრძვის საკმაოდ კარგად, ამოუტანა ბენქსს პერიმეტრზე და ბენქსმა შემოიტანენ და განახლდება შეხვედრა. ჩალიკიანი ჯონსი, ჰილი ფარქვეშ და ორი ქულა. ბიუქენენი ტაბაღუა სამქულიანი ესროლა ჩააგდო. მატისი, შემდეგ გაფრინდაშვილი, კაოსი ენზიოგუ კარგი იყო. გაფრინდაშვილი. გაფრინდაშვილი იქ არათანაბარი გაცვლა იყო, გაფრინდაშვილმა ესროლა. მიუვიდა მაინც ბურთი, სროლა ვერ შეძლო, მჭიდრო დაცვა, აი ახლა შეძლო სამქულიანი. ძალიან ცოტა არის მისთვის. პატაშური შევიდა, ესროლა ჩააგდო. ასეთია სტუმართა ხუთეული, მასპინძელთა ხუთეული. ჩააგდო. ქულა ქონდა და უკვე აქვს 15. პაკი ენუქაშვილის პასუხი. ამიტომ სათადარიქოდ სკანზია, პატაშური შევიდა, ტყორცნა ჩააგდო, ჩაითვალა ცემა. ჰილი მარტოა, დახმარება ჭირდება, მაგრამ თვითონვე გადაწყვიტა დაამთავროს და ეტევს მარგვეთი, სანაძე ჩააგდო. ბრავო კაპიტანი. კარგება ბურთი. ჯონსი თუ არა ვინ ჩაჭრიდა აბა ამ ბურთს, კარგი გადაცემა, ჰილი. ეს და კარგად ითამაშნენ მას და ჯონსი. ორქულიანი ესროლა ვერ ჩააგდო. ბიუქენენის გამოსტაცა ხელიდან ბურთი. ძე კობახიძე არ ვარდება ეს სამქულიანი ჰილი. ხსნის ამატებს. ერთ სიტყვით ჩავარდა, რვა ქულა ანგარიში სხვაობა 90-82. ჯონსი ჰილი.